დღეს ვართ ჭიკაანის სკოლის ბოლო ზარზე. ჭიკაანი. გამარჯობა. ხო და არაფერს არ ვაკეთებ. ვიღაცები ჩხუბობენ. ესე იგი ეს არის გუნდი, რომელიც დღეს ემზადება გადაღებისთვის. ყველაფერი დებლაცვივა ხა. ყველა მას რო ხარ, ბანერები აი დასაწყობი და ისი ყველაფერი მე რატომ უნდა გავაკეთო? რატო შვრებიან ეგეთ რაღაც, აი მაგრამ გოიმება. ეს რა ხდება? მოსყიდვას შევესწარი. 10-ზე დასაწყები, 11-ზეც ვერ დავიწყეთ სამწუხაროდ. ესენი ატყუებენ ბავშვებს, რომ ტელეფონს ვათამაშებთ. ტელეფონს ათამაშებს, ვინც აფოლოვებს. და ძალიან მაგარი ფანი უნდა იყო. ეგრე ისე ნაცვლი, მოიდი. ეგრე ისე, აუ რა საყვარელია. მიდი ახლა მომიხარ. მანდატორი ყვირის რაღაცას. ამინ. რამდენი ფოლოვერი ყავს? არ იცოდი, ა, სო გამოიჩი. ვაუს. ხუთი წლის მერე ძალიან მაგარი გოგო ვიქნები. გამარაშვილი. რაღაცას ჩხუბობენ. ეხლა ამოვედით ტბაზე. წამო ერთად მოვკროლეთ, ახლა რომ დავიწყოთ თან გადაღება. ხო, ეს არაფერ არ გამოვიყენებთ ფონებს. რატო? ყველა ხო იყენებთ, ჩვენ განსხვავებულად ვიქნებით. გადავიდეთ ჯერ ჩვენ გადავიღოთ, არ მინდა იყოს ეს მეტი. ყველა ბავშვი მოვიდეს ეხა, არ მინდა, კარგი. წავედი! ვიღაცამ წამოიღო კონიაკი. აუ ეს კონიაკი ვისია? ეს კონიაკი ჩვენ გავაკეთეთ. თქვენ გააკეთეთ? ეს ეს 5 წლის წინ ხო არ გავაკეთეთ? არა. წალები მე კონიაკი. კი, რა თქმა უნდა. არ ვიცი. გამგებრიელი კონიაკია. და რაში უნდა დადიო? დასწალება ძალიან გემრიელია. სო რო ზედ არ გადაგასწე. სო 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 სო. ეხა ნახე რა გემრიელია. მე ეს რას აკეთებ ბიჭო? ეგრევე გადაარტყი, ძალიან გემრიელია. გინდა კიდე? ერთი ჭიში. არ ვიცი. წამოდი ერთი ერთად დავიჯეროთ. ერთ ორი ხო დალიე, ხო კარგი იყო. აი სირცხვილია. ეს წამო, წამო. არა, არა, არ მინდა. წამო, წამო. მაგარია, წამო.